NATO განაგრძობს საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი მტკიცე მხარდაჭერას და არ აღიარებს აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობას. Ამის შესახებ ანდერს ფო გრასმუსენმა პოლონურ გაზეთ ვიბორჩას განუცხადა. Თუმცა ნატოს გენერალური მდივნის თქმით, გარკვეულ საკითხებში უთანხმოებამ არ უნდა დაჩქილოს ის ფაქტი, რომ ნატო და რუსეთი იზიარებენ შეშფოთებას ტერორიზმის საფრთხის, ავღანეთის ნარკოტიკებთან ბრძოლის, სარაკეტო დარტყმებისა და მეკობრეობის თაობაზე. Transition to Afghan lead will be condition based. It is a precondition that the Afghan. Director General, you say that at least 25.